ძლიერ მომინდა შენი ნახვა, შეხება ისევ. ოთახში ჩუმად გადავსახე პირჯვარი მძიმე. ისე მომინდა შენი ნახვა, შეხება ისევ. ლოცვები ჩუმი გავაჟღერე დიდი და მცირე. ისე მომინდა შენი ნახვა, გრილი და მწველი. სული შეხუთვას გადაურჩა ავლესე ცელი. კაფე მინდვრები, მონატრების დავატყვე კვალი. შენი ნდომისა გადავიგდე ლაგამი მყარი. Ise mominda sheni nakhva shekheba isev kivilits suli shevagebe zetsebis kides ise momindi ise mominda peshvebit khreba rogorc odesgats gadaleshil velebze khedes ise momindi ise mominda shekheba tselze amonatrebas arushvelis tkhebis mere.